თბილისის საბავშვო ბაღების საკვებით მომარაგების მიზნით გამოცხადებულ ტენდერებში გამარჯვებული უკვე გამოვლენილია. ამ ეტაპზე ორივე კომპანიასთან ხელშეკრულებების მომზადება მიმდინარეობს. შეგახსენებთ, რომ მარჯვენა და მარცხენა სანაპიროებზე მდებარე ბაღების უზრუნველყოფის მიზნით ორი ტენდერი გამოცხადდა. მარცხენა სანაპიროზე მდებარე ბაღების საკვებით მომარაგების მიზნით გამოცხადებული ტენდერის თანახმად შესყიდვის ღირებულება 43.465.221 ლარია. ტენდერში გამარჯვებულად ჩეპესე ეკოლუქსი გამოცხადდა. რაც შეეხება მარჯვენა სანაპიროს, აქ ტენდერი მეორედ გამოცხადდა, რომელშიც ჩეპესე ქართული რძის პროდუქტებმა გაიმარჯვა. კომპანიის მიერ შეთავაზებული თანხა 19.000.000 ლარია. რაც შეეხება კომპანიის მფლობელებს, ქართული რძის პროდუქტების 45%-იან წილს გიორგი ლიპარტელიანი, 25%-იანს შოთა გოგიტიძე, ხოლო 10%-იანს ჯუმბერ გოგიტიძე და გელა ცხომელიძე ფლობენ. შეპესე ეკოლუქსის 50-50%-იანი წილის მესაკუთრეები ვეფხვია ჯაჭვაძე და დავით იაღანაშვილი არიან.